იურდულსაკითხთა კომიტეტის სხდომას, სადაც დღესდღეობით გათვალისწინებულია ორი საკითხის განხილვა. პირველი შეეხება მესამე მოსმენით სამოქალაქო საპროცესო სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსსა და სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილებებს. ბატონი მიხეილ სარჯულაძე, ხოთ ბატონო მიხეილ, რედაქციული ცვლილებები თუ არის? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კოლეგებო, საზოგადოება. Წარმოგიდგენთ მესამე მოსმენით საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტს. Შეგახსენებთ, რომ ეს ეხება შეშიმო პირთა მონაწილეობას სისხლის სამართლის პროცესში მოწმის სტატუსით. დარგებულ რედაქციაში ასახულია ის რედაქციული ხასიათის კორექტივები, რომელიც განიცადა პროექტმა. ერთს გავამახვილებ თქვენის ნებართვით ყურადღებას. პირველი მუხლის მესამე პუნქტში, სადაც საუბარია 113 მუხლის მეექვსე ნაწილის ახლებურად ჩამოყალიბებაზე, აი დარიგებულ ტექსტში ასეა ჩამოყალიბებული: გამოსაკითხი პირი გამოკითხვაზე თანხმობის განცხადების შემთხვევაში ვალდებულია და ასე შემდეგ. ამაზე ვფიქრობთ, რომ განცხადების შემთხვევაში არ იგულისხმებოდეს ფორმალური რაღაცა ეტაპის გაჩენა, რის მიზანიც არ გვაქვს და შინაარსობრივი ცვლილება არ იყოს, და ან ჩავანაცვლებთ ამას ტერმინით გაცხადების, ან საერთოდ ამოვიღებ და დარჩება მხოლოდ და მხოლოდ თავდაპირველი რედაქცია თანხმობასთან დაკავშირებით. ამას დავაზუსტებთ კიდევ პლენარულ ცხოვრებაზე საკითხის საბოლოო განხილვამდე, შინაარსობრივად სხვა ყველაფერი უცვლელი გახლავთ. Დიახ, საქმე იმაშია, რომ ხო განცხადება ხშირად აი ფორმალიზებულ პროცესს გულისხმობს. ხო, ამჟამად ხო და ეს თავდაპირველ რედაქციაში მეორე მოსმენის ეტაპზე რაკი არ ქონდა ამაზე საუბარი და იყო ზოგადი გაცხადება, აქედან გამომდინარე შინაარსობრივი ცვლილებაც ამ ეტაპზე ალბათ არ იქნებოდა რეკომენდირებული და აი ამას კიდევ გავაანალიზებთ და ამის მიხედვით მოგახსენებთ. კი ბატონო, მადლობა ბატონო მიხეილ, კოლეგებო, დამცირ საზოგადოებას ხომ არ აქვს შეკითხვა შენიშნე მოსაზრება? Tocmai principiul orbi proiecte, ertie și în astăzi bani celui. Ganhilulia, ce este de tarpțante. Didim adult. Cadau tu iuart, mea ore s-a chitze, trise este că de gatul alții nebuli, romale cu cafșiri de bază, cartulos organul canoșii, s-a cartulos s-a arcinu codexit, sule bișet anas, dar tam de proiect ce a să iuț, sule bază, mea ore mosmai, te adgendiți, est, hot patanu ghiuri. Მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით დამსწრე საზოგადოებას. Სანამ უშუალოდ პროექტზე დავიწყებდე საუბარს ორი ოდეს სიტყვით გეტყვით, რომ გასულ კვირას პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივით ჩატარდა მორიგი შეხვედრა, სადაც პოლიტიკური სუბიექტები და აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმის წარმომადგენლები ესწრებოდნენ და ჩვენ მქონდა იქ შესაძლებლობა ამ საკითხებზე გვემსჯელა. ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა ცვლილებები შევიტანეთ დეკემბერში საარჩევნო კოდექსში და მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონმდებლობაში და შესაბამისად პროცესი დაწყებულია. ეს პროცესი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე ჩვენ შევძლოთ კანონმდებლობაში იმ ცვლილებების ასახვა, რომელიც შესაძლებელს გახდის, რომ CSKO-ს თავმჯდომარე და ის წევრები, რომელთაც არჩევა უწევთ, რაც შეიძლება მალე იქნან არჩეულნი. შესაბამისად დღეს ჩვენ უკვე მეორე მოსმენით ვიხილავთ ის, რაც პირველი მოსმენით საშემოდგომო სესიაზე იქნა განხილული. ჩემი თხოვნა იქნება იმისთვის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მეორე მოსმენის ფორმატში ჩავჯდეთ და დროის ეკონომია გავაკეთოთ, რომ შეკითხვები იყოს არა კონცეპტუალური კონტექსტიდან, რაც პირველი მოსმენის დროს უკვე შეჯერდა და განვიხილეთ, არამედ შეკითხვები იყოს უშუალოდ მეორე მოსმენისთვის დამახასიათებელი, თუ კი ასეთი იქნება. აქვე მინდა დავაფიქსირო ის გარემოება, რომ ფაქტიურად ცვლილებები პირველი მოსმენის შემდეგ არ განუცდია არც ერთ პროექტს. ერთადერთი ბატონო გივი, მაგონი ჯობს მხლობრივად დავიწყოთ. კი, ალბათ აჯობებს. მივიღოთ, შეგიძლიათ მაშინ ახსენოთ უკვე. კი ბატონო, რითი ვიწყებთ ბატონო თავშდომარე? საარჩევნო კოდექსში ცვლილების პროექტით რომ დავიწყოთ, მუხლი პირველი, პუნქტი პირველი. უცვლელია. შეკითხვა შენიშნე მოსწრები ხომ არ არის? კოლეგებს ხომ არ გაქვთ შეკითხვები? დამცირ საზოგადოებას თუ არ აქვს? პუნქტი 2. უცვლელად. კოლეგებო, შეკითხვა შენიშნე მოსწრები ხომ არ გაქვთ დამცირ საზოგადოებას? არ არის ესეთი. პუნქტი 3. ასევე უცვლელად. შეკითხვა შენიშნე მოსაზრებები კოლეგებო, დამცირ საზოგადოებას ხომ არ აქვს?
Punkti 4. Uțvelat gocs armudgenli. Ar არის შეკითხები არც ამასთან დაკავშირებით. Პუნქტი 5. Არც ამ შემთხვევაში გვაქვს ცვლილებები. Შეკითხვა შენიშნულები არ არის. Პუნქტი 6. ანალოგიურად ცვლილებებს. Ბატონო. Აი, 5 წელია, ბოლო 5 წლის განმავლობაში. Ხო არ ჩამოგვეწია 4 წლამდე. Რომელ საკითხზე? მე 4 პუნქტში. Საარჩევნო კოდექსის. Sădăm răzgulit scot bătono. Bocala că uzda hutitulis așa că ida romelit sări sub partiu, vod hutitulis dar nu obașe ar copil. Ai huti ot cam de cuarcă mult. Prea argumentele are. Anu mizaze sapuzole. Rătăm. Ho, nimic orom ot hutitulis cuari parlament. Este arăris bolosheț sules dirihani este mokmedeps. Este mokmedi normal bătono pridon. Am aș fi zustat arșesulat sudeba. Ara. Ipaton, puncte huti, de ce se nișnevi araris, puncte șuidi. Analogii urat sudeba izgarașe. Șekit ho se nișne mostre pe homarga filmes. Araris, puncte irua. Sudeba izgarașe esat. Muhliori. Sudeba izgarașe. Araris, șekit ho ebi, gada uidet, saratos parlamentis reglamentii sudeba șetani șesaheb canon proiecții. Muhli pirveli ცვლილების გარეშე, ა? Შეკითხვა შენიშნე მოსწრეები, დეპუტატებს ხომ არ აქვთ, დამცველ საზოგადოებას ხომ არ აქვთ? Არ არის ასეთი მუხლი 2. Ეს მუხლი დაემატა შინ არსობრივად, გამომდინარე იქიდან, რომ ვითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ არჩევნებამდე ძალიან მცირე პერიოდი არის დარჩენილი და მნიშვნელოვანი არის, რომ რაც შეიძლება დროულად მოხდეს კონკურსის წესით CSKO-ს შესაბამისად დაკომპლექტება. Ამიტომ შემოგვაქვს დამატებით მუხლი 2, რომელიც რა თქმა უნდა კონცეპტუალურად ჯდება იმ ნაწილში, რაც პირველ მომენტში იქნა მიღებული. Თქვენის ნებართვით ჩავიკითხავ, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ამ რეგლამენტით გათვალისწინებული საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 211 პრიმა მუხლის შესაბამისად 2024 წლის 1 მაისამდე გამოაცხადოს საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეობის კანდიდატსა და CSKO-ს იმ არჩეული წევრების თანამდებობაზე განსაწესებელი CSKO-ს წევრობის კანდიდატების შესარჩევი ღია კონკურსი, რომელთა უფლებამოსილების 6-თვიანი ვადაც გასულია ამ რეგლამენტის ამოქმედების მომენტისთვის და შექმნას აღნიშნული კანდიდატების შესარჩევი არჩევის საკონკურსო კომისია. Ამის შემდეგ კანონის შესაბამისად გაგრძელდეს CSKO-ს თავმჯდომარის თანამდებობაზე განწესებისა და CSKO-ს აღნიშნული წევრების თანამდებობაზე CSKO-ს წევრთა განწესებისთვის დადგენილი სათანადო პროცედურები. Მადლობთ. Შეკითხვა შენიშნა მოსაზრებები ხომ არ აქვს ვინმე სამსრის საზოგადოებას დეპუტატებს არ აქვთ? Მუხლი 3. ცვლილების გარეშე. Უკაცრავად შეკითხვა იყო მეორე მუხლთან მიმართებაში. დიახ. თქვენი თავი რომ წარმოადგინოთ და დასვით შეკითხვა. Chart microphone. Mădloba patenu Andri. Მოგესალმებით. Mădloba კიდევ ერთხელ სიტყვისთვის. Სამართლიან არჩევნებს წარმოადგენ ლელა ხაჩიძე გახლავართ. Კითხვა მექნება ბატონ მოსანებელთანაც და ჩვენი ორგანიზაციის პოზიციაც მინდა გაგაცნოთ. თქვენიც და არ იქნება სიახლე რომ ne ჩვენი პოზიციას და პარლამენტის პოზიციას გვაინტერესებს ამაზე. Ეს ეხება CSKO-ს დაკომპლექტებას მაღალი ქორუმით სრული ვადით. Თქვენ ჩით რომ შარმიშელის მედიაციით მიღწეული შეთანხმების ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ის რომ CSKO-ს პროფესიული წევრების სრული ვადით დაკომპლექტება შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ მაშინ თუ გეკნებოდა მათი მაღალი მხარდაჭერა, ანუ მაღალი კონსესუსი მხარდაჭერა. Ეს სა შეგანწყეთ, რა თქმა უნდა, იმაზე ლაპარაკით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ არჩევნების ჩამტარებელი ორგანოს მიმართ მაღალი ნდობა თავისთავად არჩევნების პროცესზეც და მის შედეგების ნდობაზეც ახდენს გავლენას და მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ეს ცხადი არის ხომ? Და ესევე საქართველოს სათვის ევროინტეგრაციის გზაზე დაყენებული აი ახალი 9 მოთხოვნიდან ერთი კონკრეტულად CSKO-ს ინსტიტუციურ დამოკიდებულებასაც ეხება, მოგეხსენებათ და ამის გარანტირების ერთ-ერთი კარგი და პრინციპი კეთილშობილი არის ის, რომ მის პროფესიული ნაწილი დაკომპლექტდეს მაღალი ქორომით სრული ვადით. Და შამშელის შეთანხმების სრულის კვეთებასთან დაბრუნებაზეც მიანიშნეს და ასევე მათ შორის ენიჩის კომისიისა და თეოდორის რეკომენდაციები. Და ამაზე როგორი იქნება თქვენი პოზიცია? Მადლობა დიდი.
Anoki, pasul. Mi-au xedat imi sarum cât hoa etrom conceptualul natal sar da obrunde to. Nainte am cu trei chemuri da kit. Xamar jobs, poți și smochtit. Mașin, mesam muhlei ca tu așa kit xuararis mașin. Am uțurat es canxilu amisida. Mesam muhlei, reglamente am acuntez gamu cuhle bistan. Tu așa kit xuararis. Cu ei nu pro conceptualul să kit xidasuit mașin amis mirma. Aru cașirile bău șoalt, cine ar să brivat muhlei, cine să amisat, batangiu istxoram. Romelit și arceus candidatul ăsta, samuz da te-aș cumeti chmit, han ubralu, umralu s-a obit, muhtes, logor CSK-ul stau și domari, s-aseve CSK-ul eurobi s-a arceu. Magram, zustat i-i dan gaum dinare, rom, capartul obi s-a chit hepsi eurocomisar ma concretul recomandăția gamut cu a, ce în șevi mușau, tamat e bititul de bebi, romlit ați șemu cu acus, sami mehutedis principianu, o tchmuz da ati chmis, ce în nahet realurat. Da, oricând izgând molubăși, am darbăși, da, s-a darbăze pșiu, hai da, audit, canhilu izdros, opoziții, znațili, rogor, XCO, da, ima standard, au și rebitrom, destrucțiu, da, nu, aranair, concretul, se uitua, cakit, hebze, armundi, odnen, da, fizic, urat, guice, da, ecusit, visu, adit, cesco, stauș, domarisa, da, ca eurobis arcevo. Chiar tu când zâlien s-a interesat, am nici măcar nu am cakit, să gândeam, am hulat, urat, rebarode, s-a spțanet, da, muc, ideblobis, principse. Bine, a gîtrat romam să gîtrat să țin țins europel partnere, să vesa ubre bita. Absolutorat, srulitan xodrari poziție bise rom. Existu tarceuli, taujdomare da CSK-ul euri, ferane ira duerik neba. Imaze damu kidebel vidre xutitul tarceul. Memgon iamashib tan xudabit xo. Damu kidebel obistuism cirevadi tarceua, ferane ira duerik neba. Damu kidebel obist garanti. Da zustat imaze ia saubari rom. Rodesat se hașeile, act amovides, itoaim și sa hebrom, concretul candidat ze gindodat rom migehot gradat scotileba, da am candidatan mi martebași, harico opoziției sfridan, hardacero. Am candidat ze pirolul și unda utquat, rom hardacera, da misi sacmenu bișe paseba gag, eta euto odirma, romel cituleba, memgoni, sartașoriso, maștabit, oelaze, gamut stil, da oelaze autoritatul, sadam cu roblo misia. Ma teoria ta zozda ertic, eli, rodesa cia pasese adgilobriu tuit martolobis arceunebi, ecusi tuit arceul CSK-ul stauș domarez da sa arceunul komisii eurobis sakmianuba, zalien magal doneze cia pasese da darțmunem vulvarum tkuen gacnobili hart amangariș da im șepasebeps romelic euto odirma amadamienebtan mimartebaši gamotko. Ta arsat erti chanac eric, erti konkretuli faktic ki arqopila imastan dakavširebit rom ეს ადამიანები არ არიან დამოუკიდებლები, ან არიან რაღაცა მიკერძოებულობის ნიშნით გამორჩეული ან ასე შემდეგ. Ამის და მიუხედავად, როდესაც არის კონკრეტული ადამიანების მიმართ ასეთი მაღალი ავტორიტეტული ორგანიზაციის მხრიდან მაღალი შეფასება, რეალურად ოპოზიცია მოდის მიზან მიმართულ ხელოვნურ საბოტაჟზე. Და მინდა გითხრათ, რომ არათუ 2/3-ის, 3/5-ის მიღწევაც კი ურთულესი ამოცანა იქნება, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ კუთხით კონსულტაციების საფუძველზე შევძლოთ 3/5-ით CSK-ის თავმჯდომარისა და წევრების არჩევა. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როდესაც ვენეციის კომისიას გაუგზავნეთ ეს პაკეტი და შემდგომში ვენეციის კომისიისა და ეუთოოდირის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ აქ, ბატონი ანრი და მე შევხვდით მათ და ძალიან მარტივი კითხვა დაუსვით. Tu შეგიძლიათ გვითხრათ, აი ამ მოდელზე იყო საუბარი, ისინი ისე გვეუბნებოდნენ, რომ 2/3-ით და შემდგომში აი ეს 6-თვიანი ვადით აერჩიეთ უბრალოდ უმრავლესობითო. Პირველი ვიკითხეთ და მარტივი კითხვა. Რომელიმე ქვეყანას თუ დაგვისახელებთ ანალოგს, სადაც ამ რეჟიმით ხდება CSK-ის თავმჯდომარის და წევრების არჩევა იმ ქვეყნებში, სადაც საპარლამენტო მეთოდით ხდება არჩევა. პირდაპირ გითხრეს, რომ ესეთი ანალოგი მსოფლიოში არ არსებობს. Ну, სოფლიოში თუ არა ევროპის მასშტაბით ყოველ შემთხვევაში არ არსებობს. Არც სოფლიოს დონეზე არ გვსმენია ამის შესახებ. Ამიტომ ჩვენ დავსვით ესეთი შეკითხვა. საქართველო რატო უნდა იყოს რაღაც ექსპერიმენტების ქვეყანა? Მით უმეტეს, როდესაც ეს კონსენსუსი არ იყო პარტიებს შორის მიღწეული, რომ ამ მექანიზმით ეს 19 აპრილის ხელმოწერა არ ნიშნავდა, რომ პარტიები ეთანხმებოდნენ ამას.
ეს და პლუს ამას 19 აპრილის შეთანხმება დიდი ხანია გაუქმებულია და შესაბამისად ჩვენ ნახეთ რომ 2 წლის განმავლობაში ამან არანაირი შედეგი არ მოგცა და 6 თვით არჩეული კომისიის თავმჯდომარე და წევრები დამოუკიდებლობის უმდაბლესი სტანდარტით იქნებიან ყოველთვის. იმისთვის რომ დამოუკიდებლობაზე ვიზრუნოთ, ამისთვის საჭირო არის სტანდარტულად 5-წლიანი პერიოდი. აქედან გამომდინარე და იმის გათვალისწინებით, რომ არჩევნებამდე დარჩა ძალიან მცირე პერიოდი, აბსოლუტურად ახალ სქემაზე და ახალ სისტემაზე გადავდივართ, რომელსაც სჭირდება სრულფასოვნად არჩეული CSKO-ს ხელმძღვანელობა, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ კონკრეტული ნაბიჯები წინ წავიდეთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში პასუხისმგებლობა უმრავლესობაზეა. Და ზუსტად ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ამ საკითხზე ჩვენ ევროპელ კოლეგებთან კომუნიკაციას და მათ ძალიან კარგად ესმით ის საკითხი, რომ 6 თვით არჩეული ვერ იქნება დამოუკიდებელი 5 წლიან ვადასთან შედარებით. რა ვიცი, ეს არის ის პასუხი, რაც მე შემიძლია გაგცეთ თქვენს საკითხთან დაკავშირებით. მადლობა ბატონო გივი, დაზუსტება გსურთ. დიახ. Arciubat Patongivi, îți trebuie interesepți. Echla, Mohamed Gaundelova și Rogorț Aris Cianozeri, Ertneri, Arcevi, Sisteme Biac, Rogorț Cesco, Stereovistui, Siseo, Kristereovistui, Siseo, Saugno, Stereovistui. Anu, Cota Ari, Ertneri, Orime Sameti, Mere, Brolom Rolisu. Echla, tu, Iamas Șeuțulit, Cesco, Stereovistui, Asarcevat, Same Hutedamde. Хомар ჯობიარო იგივე საალქო წევრების არჩევად და საუბნო წევრების არჩევად სამე ხუთედამდე ჩამოვწიოთ და ანუ იგივე არჩევის პროცედურები ყველა დონეზე რო ერთნაირი იყოს. ეს ერთი და მეორე საკითხი. წეგან ბატონი ფრიდონიც საუბრობდა ცენზის ჩამოწევაზე, ოღონ აქ მე უფრო აწევაზე მექნებოდა შეკითხვა, იმიტომ რომ როდესაც თქვენ მოთხოვნაში უდებთ 5 წლიან სამუშაო სტაჟს მაშინ ფიზიკურად ვერ იქნება 5 წლიანი სამუშაო სტაჟის მქონე ადამიანი და რომელსაც ექნება ამავე დროს უმაღლესი განათლება 25 წლის ან იქნება იმ მომენტში რომ დაამთავრა ხო არ იქნება უმჯობესი 30-მდე რო აგვეწია დაუშვათ უფრო სტორი იქნებოდა და უფრო დახვეწილი იქნებოდა ამ შემთხვევაში მადლობა 25 წელი ეს არის მინიმალური ვადა ხო და გნებავთ აი თქვენს გვერდზე ცოტა მანდილოსებსაც ეკითხეთ რამდენი ახალგაზრდა ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან არის ჩართული ამ საქმიანობაში ამიტომ თუ ვინმე საინტერესებს ეს თემა აქ პრობლემა არ არის სტაჟის და ეს არის ის მინიმალური რომელიც გარკვეულ გამოცდილებას უნდა გაძლევდეს ადამიანს რომ შესაბამისად ესეთი საპასუხისმგებლო თანამდებობისთვის შემდგომში კანდიდატურა წარადგინო. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ აქ არის ის მინიმალური საჭიროებები და ვალდებულებები ჩადებული რომელიც უპირობო კრიტერიუმებს წარმოადგენს იმისთვის რომ კონკრეტულ პოზიციაზე იქნენ არჩეული. რაც შეეხება იმას რომ სხვა დონეზეც ეს ჩვენ რეალურად პრაქტიკამ გვაჩვენა რომ სწორედ პარლამენტში არიან მობილიზებული ის პოლიტიკური ძალები, რომელსაც საბოტაჟის რეჟიმში სურთ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის საქმიანობას ხელოვნურად შეუქმნან დაბრკოლებები. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენთვის აქტუალური არის, რომ პროცესი არ გაჩერდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ის სქემა, რომელიც არსებობდა, კანონმდებლობით 19 აპრილის შეთანხმების გაუქმების შემდეგაც მოქმედი იყო კიდევ წელიწადნახევარი. და ჩვენ უყურებთ ეს პროცესები როგორ მიმდინარეობდა. და როდესაც დავინახეთ რომ არჩევნები ახლოვდებოდა და პროცესი ჩიხში შევიდა და ამაში პრეზიდენტმა თავისი როლი ითამაშა, იქ ასე ვთქვათ შეიქმნა ხელოვნური ბარიერები, რომლითაც აბსოლუტურად სუბიექტურად არ მოხდა კონკრეტული კანდიდატების წარმოდგენა, რამაც ჩვენ ამ პროცესის ლეგიტიმაცია ასე ვთქვათ ლეგიტიმაციის მიმართ კითხვის ნიშანი გაგუჩინა. სრულად ობიექტური და რაც მთავარია ჩვენ დავინახეთ ის გარემოება რომ ეს პროცესი ამას თუ არ მივაქციეთ ყურადღება და პასუხისმგებლობით არ მოვეკიდეთ შეიძლება ეს პროცესი გაყინულიყო და ასე ვთქვათ უმოქმედო რეჟიმში გადასულიყო სწორედ ამიტომ ის კანონმდებლობა რომელიც ჩვენ 2021 წელს შევცვალეთ მასში ცვლილებები შევიტანეთ 2023 წელს ანუ 2 წელიწადი ჩვენ უყურებდით ის რაც შემოგთავაზეს ის რამდენად იმუშავეთ და ჩვენ 2 თვე და 1 წელი არ დაუკვირვებელვართ ამ პროცესს. 2 წელიწადი უყურებდით და შესაბამისად დავინახეთ რომ ამან ვერ გაამართლა.
Ол შემთხვევაში იმ მოცემულობაში, როდესაც ოპოზიცია ესეთ საბოტაჟურ რეჟიმში იმყოფება და ხელოვნურ დაბრკოლებებს ქმნის და ძალიან კარგად იციან, რომ 100 ხმის შეგროვება თუ კი არ იქნებოდა, ასე ვთქვათ, რაღაც კონსენსუსის თემა, მაგრამ როდესაც ადამიანები ევროპულ რეკომენდაციას პირდაპირ საბოტაჟს უცხადებენ, რომ როგორმე ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, როდესაც მიზანმიმართულად აზიანებენ ასეთ პროცესს, რა მოლოდინი უნდა ქონდეს, რომ CSKO-ს თავმჯდომარეზე და წევრებზე ისინი რაღაც, ასე ვთქვათ, კონსტრუქციულ რეჟიმს გამოიჩენენ. ზუსტად ამიტომ ჩვენ პასუხისგებლობას ვგრძნობთ და ამიტომ ორი წლის შემდეგ დავძარით, როდესაც მივხვდით, რომ პროცესი გაიყინა და ჩიხურ მდგომარეობაში შევიდა. ზუსტად ამის შემდეგ დავძარით ეს პროცესი და რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვართ კომუნიკაციაში ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან. და შესაბამისად, სწორედ რეკომენდაცია რო წამოვიდა, უბრალო უმრავლესობის კომპონენტი აუწიეთ აი ამ წარმოდგენილ კანონ პროექტით 3/5-ზე. Da, ჩვენ აქამდე შეგვეძლო ხო რომ გამოგვეცხადებინა კონკურსი, მაგრამ არ დაგვიწყია ეს პროცედურები. იმიტომ რომ ჩვენ პირნათელი ვართ, პირველ რიგში ჩვენი საზოგადოების წინაშე და რა თქმა უნდა ჩვენი ევროპელი პარტნიორების წინაშე. Da, იუალდებულებებს, რაზეც ჩვენ შეთანხმებები გვაქვს, იმას მიუყვებით ჩაულებრივად. Ამიტომ სამწუხაროა, რომ ვენეციის კომისიისა და ეუთოოდირის მიერ წარმოდგენილი დასკვნა აბსოლუტურად დაცლილი იყო ყოველგვარი სამართლებრივი არგუმენტაციისგან. Pirdapir ეწერა ეს დასკვნა რო ავიღოთ და წავიკითხოთ რომ ის მექანიზმი რაც ჰქონდა 9 აპრილის შეთანხმებით იმას დაუბრუნდით, მაგრამ რატო უნდა დაუბრუნდეთ და რატომ არის ის კარგი და სად არის და სად გაამართლა, ეს რაღაცა საერთოდ არ წერებულა. Და შესაბამისად ჩვენ ვეუბნებით რომ ეს მიუღებელია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ამან არ გაამართლა, არ იმუშავა და შესაბამისად არის გადაწყვეტილება მისაღები, მაგრამ ერთპიროვნულად კი არ ვაპირებთ მიიღებას. თუ კი კონსტრუქციული საუბარი იქნა, ჩვენ მზად ვართ რომ 3/5-ზე ვიფიქროთ. ამიტომ წევთ ამ თამასას. კი ბატონო. მადლობთ, განხილულია საკითხი. Ქონ გასაგებია შინაარსი, ბატონმა გივიმ პირველი მოსმენის ფარგლებში პლენარულ სტომაზე გააჟღერა ის ცვლილებები, რა ცვლილებებიც იგეგმებოდა და ეს ტექსტი უკვე ასახულია და დარიგებულია და შესაბამისად შეგეძლოთ ამ ტექსტის ირგვლივ კიდევ გვემსჯელა, თუმცა უფრო ზოგადი შეკითხვები დაისვა, უფრო კონცეპტუალური და საკითხი განხილულია, მადლობთ ბატონო გივი, შეგიძლიათ დაბრწანდეთ. კოლეგებო, გადავიდეთ კენჭისხრის პროცედურაზე. ბატონი მიხეილ სარჯულაძის მიერ წარმოდგენილი საკითხი, ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროთ. მადლობთ და მხარდაჭერილია დამსწრეთა მიერ ერთხმად და ბატონი გივი მიქანაძის მიერ წარმოდგენილი მეორე საკითხი, ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროთ. დიდი მადლობა, მხარდაჭერილია ერთხმად. კოლეგებო, დიდი მადლობა დღევანდელი ნაყოფიერი მუშაობისთვის. გისურვებთ წარმატებულ მშვიდობიან დღეს. დასრულებით.